ჯგუფი რეგიონი რეგი საერთაშორისო ფესტივალზე და პოლონური შტაბი ჭდილებები პოლონეთის, ბრიტანეთის, ამერიკის, საფრანგეთის, იამაიკის, რუსეთის, გერმანიის, უკრაინის და სხვა ქვეყნების წარმომადგენლებთან ერთად ქალაქ პლოცკში საქართველოდან რეგის ერთადერთი შემსრულებელი იყო წარდგენილი. როგორ მოხერხდა ჯგუფის სოლისა და მომღერალ ჩაგი შეხვედრა? თია ჯეკიძე არ გვევლინება. ჯგუფი რეგიონი პოლონეთიდან გუშინ დაბრუნდა, სადაც რეგის საერთაშორისო ფესტივალ რეგილენდში მონაწილეობდა. ქალაქი პლოცკი რეგის საერთაშორისო ფესტივალს უკვე წლებია მასპინძლობს. წელს პირველად პოლონეთს რეგის შემსრულებლები 25 ქვეყნიდან ესტუმრნენ. მათ შორის იყო საქართველოში რეგის ერთადერთი შემსრულებელი ჯგუფი. ჩვენთვის ახლა რამდენიმე საპასუხისმგებლო იყო ალბათ მიხვდებით, იმიტომ რომ საქართველოდან ერთადერთი ჯგუფი, რომელიც ოფიციალურად ამ მუსიკას უკრავს, ესე ვთქვათ, პირველად გავიდა იმ საერთაშორისო ბაზარზე, რასაც რეგი ფესტივალები ქვია. ქალაქების პლოცკისა და რუსთავის დაძმობილების შედეგად ჯგუფი რეგიონი პოლონეთში განახლებული შემადგენლობითა და ახალი პროგრამით გაემგზავრა. New Vibration ამ სახელწოდების პროგრამით რეგის შემსრულებელმა პირველმა ქართულმა ჯგუფმა პოლონელი და არამარტო პოლონელი მსმენელი მოხიბლა და სამომავლო გეგმების დასახა. რეგიონის სცენაზე ლეგენდარული შემსრულებლის შაგის შემდეგ გავიდა და სამდღიანი ფესტივალი ერთსაათიანი პროგრამით დახურა. რო მორჩები კონცერტს და რო დაქურებიან მსმენელების როლ არის, რო გეტყვიან, რომ ჩვენთვის ეს იყო წარმოუდგენლად სხვა და ძალიან ახლო ამავე დროს, მე არ მესმის თქვენი ენა, მაგრამ ყველაფერი გავიგებ. ესეთ შეფასებები ქონდათ. თვითონ რეგე მუსიკა გახლავთ, ისეთი რომ დიდათ არ აღიარებს მანდამაინც, გინდა თუ არა ტექსტი მესმოდეს, იმ განწყობით, იმ თხრობით, მანერულობით, ხმებით, ენერგიულობით ყველაფერს გებულობს რა, ანუ მსმენელი. პოლონეთი მთლიანად მოცულია ამ მუსიკით და მთლიანი ქალაქი იღებდა მონაწილეობას, არა მარტო ეს ფესტივალი. აი რეკლამებშიც რო უსმენდი საუნდტრეკები რაღაც ისეთი რეგის მუსიკა ჭარბობდა ყველგან. მთლიანი ქალაქი ჩართული იყო, არ არის დიდი ქალაქი, მაგრამ ძალიან გრანდიოზული ფესტივალი იყო და კარგად აქვს დათვისებული ეს ჟანრი რეგის. სასურველი იქნება, რომ საქართველოშიც ესე იყოს, იმიტომ რომ ძალიან თავისუფალი და ძალიან ლაღი მუსიკაა. მშვიდობის და სიყვარულის მუსიკაა. ფესტივალის ფარგლებში რეგიონის სოლისტისა და შაგის შეხვედრაც მოხერხდა. ჯგუფის წევრების ინფორმაციით, შემსრულებელმა ქართულ ჯგუფს მეგობრობა და თანადგომა აღუთქვა. My Georgian people, listen to reggae music on the band REGGAEON. You dig that, Mr. Lover? საქართველოს გარდა რეგის საერთაშორისო ფესტივალში წელს პოლონეთის, ბრიტანეთის, ამერიკის, საფრანგეთის, იამაიკის, რუსეთის, გერმანიისა და უკრაინის წარმომადგენლებიც მონაწილეობდნენ. პოლონეთის შემდეგ რეგიონი დაბსტეპისა და პოპ-როკის ელემენტებით გამდიდრებულ ახალ ერთსაათიან პროგრამას ქართულ მსმენელს ამ საღამოს არდგენზე წარუდგენს.